ჭიათურაში ახალი 12 სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად დილამშვიდობის. სამეგრელოში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალური ჯგუფები ზარალის დადრინაზე მუშაობენ 28 ივნის ღამით. გადამღებელ მოწვიმამ წალენჯიხაში სოფლები დააზარალა. მეწყერის შედეგად რამდენიმე ოჯახი გარესამყაროს მოხვდა. ჩამოშლილია გზები, წაღებულია ხიდები, დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი, სრულად განადგურებულია სავარგულები და ვენახები. და ვითარებაა მესამე დღეს სტიქიის ზონაში წალენჯიხიდან პირდაპირ ეთერში გურამ როგავა გვერდება. გურამ, გამარჯობათ. რა ვითარება სარეაბილიტაციო სამუშაოები როგორ მიმდინარეობს ამ დროისთვის? სამეგრელოში ზარალს ითვლიან. ამ დროის მონაცემებით მხოლოდ ერთ სოფელში, წალენჯიხის ერთი სოფლის უბანში, ზარალის რაოდენობა 500-100 000 გადააჭარბა. თუმცა, როგორც ჩვენთან საუბრისას აცხადებს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი აცხადებს, ზარალი გაცილებით მეტი იქნება. სპეციალური კომისია უკვე შექმნილია, რომელიც ზარალის დათვლისთვის დილიდან უკვე აწარმოებს სამუშაოებს. ისინი ჩადიან სტიქიის ზონებში და მიმდინარეობს აღწერა კონკრეტულად, თუ რა ზარალი მიადგა სოფლებს. რაც მოვასწარით, აი ამ სოფელში, ობუჩი სოფელ ობუჩი არის ერთ-ერთი უბანი, რომელსაც ეწოდება გალურის უბანი. სრულიად აღწერეთ, დავიარეთ ოჯახები, გზისპირები რა არის გასაკეთებელი და დაამიახლოებით ზარალმა შეადგინა 100 000 ლარი. ამ დროისთვის ვითარება კვლავ მძიმეა სოფელ ობუჯში. ეს არის წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელი, სადაც გუშინ პრეზიდენტიც იმყოფებოდა და იქ ვითარება საკმაოდ მძიმეა, როგორც გითხარით. მეწყერმა დააზიანა და ზოგ შემთხვევაში მთლიანად დაანგრია საცხოვრებელი სახლები, წაღებულია ხიდები და ეს სოფელი 100-მდე ოჯახი დაახლოებით მოწყვეტილია გარესამყაროს. თუმცა ღამემ რეგიონში მშვიდად ჩაიარა. ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, რომ ღამე არ უწვიმია და შესაბამისად არანაირი ინციდენტი წუხელ ღამის განმავლობაში არ მოხდარა. Ну, ამ დროებში ჩარჩენილი ამოიყვანეთ, მაგრამ გზა ფიქტურად გახსნილია მეორე ხიდამდე და იქ დღეს მიმდინარეობს სამუშაოები. ამ დროისთვის ამინდი, ასე ვთქვათ, სტაბილურია. სინოპტიკოსები ვარაუდობენ ამინდის გაუარესებას და ამის გამო მოსახლეობა შიშობს, რომ შესაძლოა სტიქია კვლავ განმეორდეს, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება საუბრობს, რომ უკვე მობილიზებულია სპეციალური ტექნიკა და სტიქიის განმეორების შემთხვევაში ისინი მზად არიან, რომ დაუპირისპირდნენ მოვარდნილ ღვარცობს. როგორც გითხარით, სინოპტიკოსები არ დამაიმიდებელ პროგნოზს აკეთებენ. ჩვენ ამ წუთებში უკვე შევეცდებით, რომ ავიდეთ, ფეხით ავიდეთ სოფელ ობუჩში, სადაც საავტომობილო გზები წაღებულია და შევეცდებით, რომ იქ არსებული სიტუაცია უკვე მომდენო საინფორმაციო გამოშვებებში ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ. დიდი მადლობა, ეს იყო გურამ როგავა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 100-მდე ოჯახი, რომელიც გარესამყაროს მოწყდა, უკვე გამოიყვანეს. ჭიათურაში ვაჩნაძის ქუჩის მცხოვრებლები უგზოობას აპროტესტებენ. წვიმიან ამინდში ქუჩა ქალაქიდან პრაქტიკულად მოწყვეტილია, დართულებულია როგორც ავტომანქანით, ისე ფეხით გადაადრილება, რის გამოც ადგილობრივებს საფეხმავლო გზად რკინიგზის ლიანდაგების გამოყენება უწევთ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ვაჩნაძის ქუჩის მცხოვრებლებს პრობლემის მოგვარებას დიდი ხანი აპირდება. ჩივი ვარ ამ გზის ბარობით რამდენი წელიწადია, მაგრამ არავინ კაცშული ყურადღებას არ გვაქვს. აი ამ რკინიგზაზე ფეხით სიარული შეიძლება, მეტი გზა ჩვენ საწყობო. ფეხით სავალი გზა ჩვენ სხვა არა გვაქვს. ნაირი გზა არის, ყველა ხედავს ამ ტალახში ვედადუათ, დავდუათ ამ რკინიგზაზე. მიმდინარეობს მუშაობა და აბსოლუტურად მაგსაკეთი სუბალეკია გადაწყვეტილი, იმიტომ რომ ეს პერიოდულად ხდება. ეს ჩვენო სამრეწველო ქალაქია, პერიოდულად რაღაც რაღაცები ისეთი ადგილია, რომ აქვია ხშირად ხდება შესაძლებელია მოსახლეობის უკმაყოფილება, მაგრამ ჩვენ არ ტოვებთ მაგას უკმაყოფილება და ეს საკითხი სულ მალე მოკლე დროში გადაწყდება დადებითად. საზარელი შემთხვევა ქუთაისში. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა პაციენტის ახლობლებმა უმოწყალოდ ცემეს, შედეგად სასწრაფო სექიმმა დავით გიორხელიძემ მთვალი დაკარგა. მსუბუქადაა დაზიანებული ერთანი ირმა. სარალიძემ მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. რა გახდა ინციდენტის მიზეზი, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში ქუთაისიდან. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი დავით გიორხელიძემ ორი გამოძახებაზე 100-იანის 45 ნომერში მივიდა. ამბობს, რომ ადგილზე მისულს პაციენტი გარდაცვლილი დახვდა, თუმცა გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა პაციენტის სიკვდილში ის დაადანაშაულეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ექიმმა ცემის შედეგად თვალი დაკარგა. თუ არ გააცოცხლებთ იმ თვალს, რომ დაკარგავთ ზეთო და სულ ჯიგავ-ჯიგავი თავიყვანეს მენა ჩემი ექთანი, მე სამ სართულს. სადაც მე შევეცადე ქალბატონები და მეცნარებია. რის გამოც ვიღაცა ახალგაზრდა მაგრამ ის მე ვინაა ეს
მომიქნია და მომხდა თვალში და სიდანაც ამომივარდა თვალი. ჭიათურაშვილების ოჯახმა სასწრაფოს ბრიგადა 84 წლის ქალბატონის დასახმარებლად გამოიძახა. ნათესავები სამედიცინო ბრიგადის 45-წუთიან დაგვიანებაზე საუბრობენ და სამედიცინო პერსონალის ცემის ფაქტს უარყოფენ. 45 წუთი დააგვიანდა, შეგვიძლია დავაფიქსიროთ ეს. მცდარი ინფორმაცია იყო, რომ 8 წუთი, არანაირი 8 წუთი 45 წუთის განმავლობაში არ მოვიდა სასწრაფო. სასწრაფოს დაგვიანების შესახებ საუბრობენ ასათიანის 45-ში მცხოვრები გარდაცვლილის მეზობლები. მთელი ეზო შეკრებილი იყო, რომ გამოძახებულიყო სასწრაფო პირველი სახევაზე და სასწრაფო კიდე მერე ჩამოვედი არ იყო მოსული. ორის 10 წუთი იყო, რომ მოვიდა სასწრაფო. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ქუთაისის ფილიალის მენეჯერი მაია რუხაძე იხსენებს, რომ 29 ივნის შეტყობინება ჭიათურაშვილების ოჯახიდან 00:38-ზე შევიდა. პირველის 40 წუთზე ბრიგადა გავიდა დანიშნულების ადგილიდან და 8 წუთში უკვე მივედით ადრესატთან. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, გამოძიება შინაგან საქმე და სამინისტროს იმერეთის მთავარის სამმართველო აწარმოებს. ინფო ცხრის ზესტაფონის გადამღებ ჯგუფს მოთვალთვალე მანქანები დასდევენ. ავტომობილიდან გადმოსული და კამერით და მიკროფონით აღჭურვილი ორი ადამიანი ჟურნალისტ ეკატერინე დურლაძეს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდა. მათ აინტერესებდათ, რამდენს უხდიან ინფო ცხრის ერთ სიუჟეტში და როგორია რეპორტერის ოჯახური მდგომარეობა. ინფო ცხრის ზესტაფონის გადამღებმა ჯგუფმა მათი დახალისება გადაწყვიტა რამდენიმე საათი ქალაქში უცნობი ფანების კორტეჟის თანხლებით მოძრაობის შემდეგ. ინფო ცხრის მანქანა ქალაქის ცენტრში პოლიციის შენობასა და ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ შეჭერდა. ამავე წუთს მოთვალთვალე ორივე მანქანა წინ ჩადრა და გადამღებ ჯგუფს კამერებით რამდენიმე ადამიანი მისცემდა. გამეცი პასუხი. დიდი ნავარი ივანიშვილი უბრალოდ მაგასადა რომ პროვოკატორში მონაწილეობდით, რამდენი გადაგიხადეთ მაგას. აინტერესებს როგორც თქვენი პოლიტიკური ცხოვრება, როგორც თქვენი რა თქმა უნდა პირადი ცხოვრება და ყას მეუღლე და ერთი ვაჟიშვილი. და ეს ვაჟიშვილი სად არის? და რა ურთიერთობა გაქვს მასთან? ინფორმაცია გავრცელდა რომ ბავშვთან შეიძლება და ამაზე რა თქვა? მიატოვეთ ბავშვი. და ეს პირველი ბავშვი არ არის, რომელიც მიბაჭდა, ეს იყო მეექვსე ბავშვი, რომელიც მიბაჭდა და ეს ჩემი ხოლმე. კაი, რატო ნერვიულობ? გეუნები სრულიად შვიდათ. სასაცილო ხარ დავიდან ბოლომდე. დამიჯერე, რომ გეუნები აბსოლუტურად მართავს. ლაკის წუფლების დამიფიქსირე. დამიჯერე, რომ მართალ გეუნები და. ამიტომ თუ გაითვალისწინე, გამყოლაფერ თქვენ შეიძლება წაგადგეს, რა. სულ ცოტა რა უნდა იმის გაგებას, რამდენი შვილი და რამდენი ხარ. ხოდა მე ინფორმაცია რო ქონდა. არა, მუშაობთ რა. ეს არის ეს არის საზოგადოებაში და იქენა გამომდინარე დაგისვი თითოეულ ჩეკით. თქვენ აშკარად გეტყობათ. თქვენ აშკარად გეტყობათ, რომ ეგ არის სიმართლე. შინაგანად გეტყობა, იმიტომ რომ კანკალებ. სოფელ დრეულების და მარგნეთის მოსახლეობის განცხადებით რამდენიმე დღეა რაიონის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოფელ დადიან და მოსახლეობას არც ეზე წასვლას არ ურჩევენ. მოსახლეობის თქმით, ჩინოვნიკები მათ აშანტაჟებენ და ეუბნებიან, რომ დახმარება მოეხსნებათ, ასევე არიგებენ ფულს, რათა ისინი მცხეთაში დაგეგმილ ქართული ოცნების აქციაზე არ წავიდნენ. ინფორმაციას ინტერნეტ პორტალი ინფო 9 აერცელებს. უფრო მეც ლაბარაკობს, ისე ვიდრე არის. ესე ამი რა თქმა უნდა არის ეს პალესტინური შეები ქვია ჩვენაზე ფსიქოლოგების ერაზე, რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს ისეთი პრობლემა არ არის, რომელიც არ გადაილახება. თითქმის გადალახულია იმათვის, ვისაც ეშინოდათორე აკავორების დიდნაცის არაფერს არ ეშინია. დასაკარგზე არც არაფერი არ აქვს. დღესდილიდან მცხეთაში ხვალინდელი ქართული ოცნების არციისთვის მზადება დაიწყო. თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე იმყოფება სამუშაოების მიმდინარეობის შესახებ. ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა, გამარჯობა. ხესდილიდან მცხეთაში თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე ხვალინდელი ქართული ოცნების აქციისთვის მზადება დაიწყო. ამ დროისთვის აქ მხოლოდ დასუფთავების სამუშაოები მიმდინარეობს, ვინაიდან ზუსტად არ არის გადაწყვეტილი თუ სად დამონტაჟდება სცენა. როგორც აქციის ორგანიზატორები ამბობენ, ხვალმცხეთის მიმართულებით სამი ძირითადი კოლონა ყაზბეგიდან, თიანეთიდან და დუშეთიდან წამოვა. მათ წინ გაუძღვებიან ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები და ადგილობრივი ოფისების ხელმძღვანელები. როგორც ქართული ოცნების წევრები ამბობენ, განსაკუთრებით აქციების წინა პერიოდში ხელისუფლების მხრიდან მოსახლეობაზე ზეწოლის ფაქტი მაიმატა. იყო რამოდენიმე შემთხვევა მოსახლეობას ზეწოლის. განსაკუთრებით ეს გამოიხატებოდა წეროვანში დევნილ მოსახლეობას და ფაქტიურად პოლიციის და ადგილობრივი გამგებლობის თანამშრომლები, ძირითადად გამგებლები დადიოდნენ ოჯახ და აფრთხილებდნენ, რომ არ გამოსულიყვნენ ისინი ხვალინდელ გაგეგმილ აქციაზე.
მე შეგახსენებთ, ამ თავდაპირველად კოალიცია ქართულ ოცნებას აქციის გამართვა ცხეთის ცენტრალურ მოედანზე სურდა, თუმცა მუნიციპალიტეტმა მას ამის უფლება არ დართო და თეატრონის მიმდებარე ტერიტორია გამოუყო. ხვალ კოლონები დაახლოებით 3 საათისთვის დაიძრებიან, საღამოს 7 საათზე კი უკვე ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის აქცია დაიწყება. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში რვანცა პაპავაძე საუბრობდა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ხვალ მცხეთაში ქართული ოცნების არქცის მიმდინარეობას დააკვირდება. კონკრეტულად რას დაუწევენ ისინი მონიტორებს ჩვენ შეკითხვებს ალბათ ნინო ლომჯარია უპასუხებს ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისთვის აღმასრულებელი დირექტორი ალბათ ნინო პირდაპირ ეთერში ხართ ისმენთ რას დაუწევთ კონკრეტულად მონიტორებს ხვალინდელ არქციაზე მოგესალმებით, სამართლიანი არჩევნები უკვე უკანასკნელ რამოდენიმე თვის განმავლობაში წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის ფარგლებში აკვირდება ყველა პოლიტიკური პარტიის მიერ განხორციელებულ და ორგანიზებულ წინასაარჩევნო შეხვედრებს და ხვალინდელ აქციასა ჩვენ დავაკვირდებით სწორედ მონიტორინგის ფარგლებში. ჩვენი წარმომადგენლები აქციას დააკვირდებია როგორც ადგილზე, მცხეთაში, ასევე ჩვენ ყავს ყველა საარჩევნო ოლქში დამკვირვებელი და შესაბამისად თუკი მოსახლეობას სურვილი ექნება, რომ აქცია შეუერთნეს სხვადასხვა ქალაქებიდან თუ თემებიდან, ეს იქნება დუშეთი, თიანეთი თუ სხვა ადგილები, ასევე ჩვენ გავუწევთ მონიტორინგს. მათი გადაადგილების პროცესს ხომარ ექნებათ რაიმე შეფერხებები ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით. ჩვენი დაკვირვების მთავარი, ესე ვთქვათ, ფოკუსი იქნება ის, რომ ერთის მხრივ არ დაირღვეს როგორც აქციის მონაწილეთა მხრიდან კანონმდებლობის მოთხოვნები, ხოლო მეორეს მხრივ ყურადღებას მივაქცევთ, ხომ არ აქვს უკანონო ჩარევას ადგილი აქციის თავისუფალი მიმდინარეობის პროცესში სამართალდამცავი ორგანოების თუ თვითმმართველობის მხრიდან. რამდენი მონიტორი ყავს? რამდენი მონიტორი იმუშავებს ხვალინდელ არქციაზე? ხვალინდელი აქციისთვის ავარაუდოდ 15-მდე დამკვირვებელი დააკვირდება მიმდინარეობას მცხეთა-მთიანეთის მხარეში. და როდის იქნება ანგარიში? მცხეთაში. შედეგი როდის იქნება? ჩვენ დამკვირვებლებს დავამატებდი, რომ ჩვენს დამკვირვებლებს ეცმებათ სპეციალური ფორმები და ეკეთებათ სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლების წარმომადგენლობის დამადასტურებელი საბუთი, ხოლო აღნიშნული ანგარიშს ჩვენ გამოვცემთ ყოველთვიურად. შესაბამისად ივლისის შუა რიცხვებში ჩვენ გამოვცემთ უკვე მესამე შუალედურ ანგარიშს, სადაც უკვე მოცემული იქნება ივნისის თვეში მიმდინარე პროცესების მონიტორინგის შედეგები. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ჩვენ შეკითხვებს ნინო ლომჯარია პასუხობდა. განვრცელთ რამუშებას პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება განცხადებით მიმართავს უცხებათა შორის კომისიას. კომისია შეიქმნა სწორედ თავისუფალი და სამართლიანი საარჩევნო გარემოს უზრუნველსაყოფად დარღვევების პრევენციისა და ეფექტური აღმოფხვრისთვის. ამიტომ მოგმართავთ მიიღოთ სათანადო ზომები, რათა სამართალდამცავმა ორგანოებმა განუხრელად შეასრულონ კანონით მათზე დაჭისრებული ფუნქციები, წერია განცხადებაში. ველით, რომ კოალიცია ქართული ოცნების მიერ 1 ივლისს თალათ მცხეთაში დაგეგმილი მასობრივი მშვიდობიანი ღონისძიების ჩატარების დროს სათანადო განმასხვავებელი ნიშნებით აღჭურვილი პოლიციის თანამშრომლები არქციის ორგანიზატორებთან თანამშრომლობით უზრუნველყოფენ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვას, მოქალაქეების უსაფრთხოებას, ტრანსპორტის მოძრაობის და პარკირების ადეკვატურ რეგულირებას. სათანადო განაცხადით მიმართეთ მცხეთის მუნიციპალიტეტსაც. მცხეთა-მთიანეთის არქციაზე ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა ივანიშვილის თქმით. ხელისუფლების მხრიდან ბოლო პერიოდში მოსახლეობაზე დახშირებული ზეწოლის და დაშინების მიუხედავად არქცია 1 ივლისს ისევე კარგად ჩაივლის, როგორც თბილისში, ქუთაისსა და ოზურგეთში ჩატარდა. ერთადერთი რაც დარჩა ხელისუფლებას, რომ ზეწოლა განახორციელოს საკუთარ მოსახლეობაზე. თიელები მაგარი ხალხი არიან და ესე მარტივად ვერ შეშინდებიან. ნახავთ რამდენი მოვა და ვერაფერსაც ვერ იძლევს ერთი შეშარაკაცი და ვერაფერსაც ვერ შეაშინებს. რა თქმა უნდა, ახერხებ ხშირად, გაგებით უნდა მოვეკიდოთ მათაც, ვინც კიდევ ვერ მოახერხა და ვერ გამოვიდა ამ შიშის აგონიიდან, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის არის მომართული და ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკამ ხარში უდრა საქართველოს ყოველთვის და ყველაფერს ამერიკელები ვერ გაგვიკეთებენ, ეს განცხადება ბიძინა ივანიშვილმა ტელეკომპანია კავკასიაში სტუმრობის შემდეგ დააკეთა, როდესაც ჟურნალისტებმა ამერიკის ელჩის განცხადების შეფასება სთხოვეს. ივანიშვილმა ბასის განცხადებას ნეიტრალური უწოდა, თუმცა აღნიშნა, რომ ამერიკა ყოველთვის ჩვენთვის მოსაწონ განცხადებებს ვერ გააკეთებს და ხშირად იქნება ნეიტრალური. ამასთან ქართული ოცნების ლიდერმა განაცხადა, რომ ამერიკელებმა თავიანთი პოზიცია მკვეთრად დააფიქსირეს მათ სურთ საქართველოში ხელისუფლება შეიცვალოს. ნეიტრალური განცხადება გააკეთა ბატონმა ბასმა, მას ძალიან ბევრი მკვეთრი განცხადება გაუკეთებია, ძალიან ბევრი მხარდაჭერა გამოუხატავს მას
არა ჩემდამი, არამედ დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებისადმი საქართველოში და შესაბამისად მე არავითარ უფლებას არ ვაძლევ ჩემ თავს რომ რამე საყვედურია თქმის, თუმცა ხა შეიძლება უფრო მკვეთრადაც გაეკეთებინა, ან შეიძლება უფრო რბილიც ყოფილიყო. პოზიცია ამერიკელებმა მკვეთრად დააფიქსირეს. ობამას პრეზიდენტის დონეზე, კლინტონის დონეზე, რომ ისინი საქართველოს მოსახლეობას და დემოკრატიულ განვითარებას უჭერენ მხარს და ყველანაირად ითხოვენ სააკაშვილისგან რომ უნდა წავიდეს და წავიდეს კანონიერი გზით, რომ მას აღარ აქვს უფლება დარჩენის. ეთერში ახალი 12-ზე კოალიცია ქართული ოცნების წევრები მცხეთის არციისთვის მზადების პარალელურად საქართველოს რეგიონებში შეხვედრებს განაგრძობენ. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვიაძიძიძური ქვემო ქართლში იმყოფებოდა ის დმანისის რაიონის სოფლების ბაჭის და ამამლოს მოსახლეობა შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. არ არის წალი, არ არის სამუშაო, არ არის, ძალიან ღარიბულად არიან და დიდრულად ცხოვრობდა ეს სოფელი, მიჩეული არის დიდრულად ცხოვრობას. ამას გარდა ეთყობა რომ უკვე ხელისუფლებამ გადაწყვიტა რომ ასეთი ტიპის შეხვედრები აზერბაიჯანულ სოფლებში მათ ხელს არ აძლევს, ამიტომ დაშინება დაიწყეს. ფონდკომართან დაკავშირებულ ადამიანებს პრობლემები შეერთნა ჩინეთთან საქმეთა სამინისტრომ იმ პირებს, რომლებსაც კომართმა ფული ჩაურიცხა ან დარიშები დაუყადაღა. დაზარალებულებმა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეს და ყადაღის მოხსნა მოსთხოვეს. დაყადაღებული როგორც კომარჯის მიერ ჩარიცხული თანხები, ასევე მათი პირადი დანაზოგები და პენსიები. დაზარალებულების თქმით, შინაგან საქმეთა სამინისტრო მათ ფულის გათეთრებაში და ტერორისტულ დაჯგუფებებთან კავშირში ადანაშაულებს, რაც მათი თქმით აბსურდია. დამიბარეს შინაგან საქმეთა სამინისტროს განყოფილებაში დაკითხვაზე სისხლის სამართლის საქმეში მოწმის სახით იმასთან დაკავშირებით რომ საერთაშორისო ტერორისტებს თურმე ფულის გათეთრებისათვის დასჭირდათ ჩვენთვის დახმარების გაწევა. ყველა ეს ადამიანი დღეს მოვიდა ჩვენთან და გთხოვა რომ ოფიციალურად უნდოდათ გაეკეთებინათ განცხადება ამასთან დაკავშირებით რომ აეხსნას ყადაღა მათ ანგარიშებს და მათი კუთვნილი თანხა რომელიც კეთილმა ადამიანებმა თავიანთი კეთილი ნებით ჩაურიცხეს ამ ხალხს რა უფლებით დაუყადაღეს და არაძლევენ. ქართული ოცნების ახმეტის რაიონული შტაბის ხელმძღვანელი ზაქარია თინთლაძის დაკავებიდან 3 დღის შემდეგ ახმეტის რაიონული პოლიციის სამართველო თინთლაძის მეუღლის მაია წოლუკიძის მიმართ ცისხლის სამართლის საქმე აღძრა თაღლითობის ბრალდებით. საქმე ეხება ბანკიდან გამოტანილ ორანჟ ბარათს, რომელიც თანამშრომლის სახელზე იყო რეგისტრირებული, თუმცა აღნიშნული ბარათი თავად წოლუკიძეს არ გრებლობდა. სამართალდამცველები ბრალდებულს 1500 ლარამდე დავალიანებას ედავებიან ადვოკატის განცხადებით. თანხის დაფარვის მიუხედავად პოლიციას მის მიმართ აღძრული ცისხლის სამართლის საქმე ამ დრომდე არ შეუწყვეტია. ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელი კი 24 ივნის ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს. მას თელავის რაიონულმა სასამართლომ 25 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. წინასწარ ვერ გეტყვით შედეგებს, სანამ არ მოვრჩება წინასწარი გამოძიება, მაგრამ ჩემი სუბიექტური და სამართლებრივი აზრი ასეთია, რომ ეს არის წმინდა წრის სამოქალაქო ხასიათის დავა, რომელიც პროკურატურაში და პოლიციაში არ უნდა შესულიყო. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია ასეთია, რომ ჩვენი ამანათები, რაც იქნა შეგზავნილი, იმის მეოცედიც არ იქნა გადაცემული ბატონ ზაქარია ქინქლაძისთვის. დესპრესის რედაქციამ პროკურატურასა და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის უწყებათა შორის კომისიაში სარჩელი შეიტანა. რედაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ჟურნალისტის საქმიანობისთვის ხელის შეშლაში ადანაშაულებს. მიმდინარე წლის 19 ივნის ნაციონალური მოძრაობის სამდორის რაიონის წარმომადგენლები რესტორან ლაზურში ამომრჩევლებს ხდებოდნენ. მას შემდეგ, რაც ნაციონალურმა დარბაზი დესპრესის ჟურნალისტი ეკა ალფაიძე შენიშნეს, შეხვედრა დახურულად გამოცხადდა და მედიის წარმომადგენელი რესტორნიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს. მითხარი რატო არ მიშო? ამორჩე, მიჭია. ხელით რატო მიჭიკებ? აი რატო მიჭიკებ? მიმძანდები. რას მიჭი? მაინტერესებს რატო არ მიშვე? იმიტომ რომ არ მიშვე. ირაობენ და არა კიდეს. როგორც კი გაიგეს, ანუ შეხვენებად რომ მე ვიყავი ჟურნალისტი, აღარ მომწეს მეორე შეხვედრის უფლება, უკვე შესული ვიყავი. უცბად შემომერწნენ გარს, ჩემთვის უცხოები მამაკაცები მითხრეს რომ იყვნენ ნაციონალური მოძრაობიდან. კერძოდ სამგორის ოფისიდან და ხელის ტრით გამომაგდეს ჯერ დარბაზიდან, შემდეგ ფოიედანაც. არის შეხვედრები, რომელიც დახურული შეხვედრაა. ეს ჩვენი გადასაწყვეტია, ხო? არის ნაწილი, რომელსაც ჩვენ მეურვებ მაგალითად მოვატანე დღიას და არის შტატები, რომელსაც უკეთეს დახურული.
უცხოეთის ახალი ამბები ეგვიპტის ახალი პრეზიდენტი დღეს ფიცდადებს საზეიმო ცერემონიას საკონსტიტუციო სასამართლოში შედრება წინა პრეზიდენტებმა ფიცი პარლამენტში დადეს თუმცა სამხედრო საბჭოს რადაწყვეტილებით საკანონმდებლო ორგანო რამდენიმე კვირის წინ დაითხოვეს ფიცის დადებამდე მუსლიმანი ძმების გამარჯვებულმა კანდიდატმა ქაიროში ტახრირის მოედანზე შეკრებილ მხარდამჭერებს მიმართა მოჰამედ მორსემ პირობა დადო რომ ყველა მოქალაქის უფლებას დაიცავს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ჩავარდნიდან თითქმის სამი თვის შემდეგ გაეროს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა სირიაში სამოქალაქო ომის შესაჩერებლად ახალი პროექტი მოამზადა. ანანის ჯერმასთან დაკავშირებით პეტერბურგში ერთმანეთს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი შეხვდნენ. სირიის სამოქალაქო ომთან დაკავშირებით რამდენიმე საათში ჟენევაში გაეროს შეხვედრა გამართება, რომელსაც ორგანიზაციის სპეციალური წარმომადგენელი კოფი ანანი ხელმძღვანელობს. ანანის ახალი პროექტის მიხედვით სირიაში თანხმობის ხელისუფლება უნდა შეექმნას, რომელიც როგორც ასადის მთავრობის წევრებით, ასევე ოპოზიციონერებით დაკომპლექტება. შვეიცარიაში დაგეგმილ შეხვედრას შეერთებული შტატების სახელმწიფო დივანი დაესწრება შეხვედრამდე ერთი დღით ადრე ჰილარი კლინტონი პეტერბურგში სერგეი ლავროვს შეხვდა. ბრძნობ რომ ჩემი კოლეგის ჰილარი კლინტონის პოზიციები შეიცვალა. არანაირი ულტიმატუმი არ ყოფილა, არ იყო საუბარი რომ დოკუმენტი რომლის შესახებაც უნდა გამართოს საუბარი შეუცვლელია. ასეთი განცხადებები მხოლოდ სახელმწიფო დეპარტამენტსა და თეთრ სახლში გაკეთდა, მაგრამ ამ შეხვედრაზე მსგავსი საუბარი არ ყოფილა. რუსეთი გარეშე ძალების ჩარევას და ასადის რეჟიმის შესვლას ეწინააღმდეგება და მოლაპარაკების პროცესში ირანის შარტოს მოითხოვს. ლავროვის უწყება არც გაეროს ახალი პროექტით არის გამოყოფილი. ჟენევის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით სერიოზული აზრთა სხვაობა არსებობს. ძალიან რთული იყო დისკუსიაში ქვეყნების მოწვევა. რუსეთის წინააღმდეგ ამერიკის მხრიდან გადაულახავი წინააღმდეგობა მოხდა, რაც ირანის მოწვევას უკავშირდება. ასეთი მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების პროცესში ირანი და საუდის არაბეთი კარს მიღმა აღმოჩნდნენ. კოფი ანანის ახალ გეგმას ეწინააღმდეგება სირიის ოპოზიცია. მეამბოხეები რეჟიმის შესვლას ითხოვენ და ასათან ერთად მთავრობის შექმნას არაპირებენ. ექსპალიანი მიწისძვრა დასავლეთ ჩინეთში სტიქიის შედეგად რამდენიმე სახლი დაინგრა, დაშავებულია 17 ადამიანი. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება ძლიერი ბიძგების გამო ქალაქ ურუმთის მოსახლეობის ნაწილმა მთელი ღამე ქუჩაში გაათენა. ნიუ-ჯერსიში ქალაქ ვინიერ ჩავიდა თუ ეწვია გარეული ცხოველი ქალაქში ტყიდან ჩავიდა და ცენტრალურ საცხოვრებელ უბანში ხეზე აძრა. ადგილობრივების განცხადებით ქალაქში სამი დათვი შეამჩნიეს, თუმცა პოლიციელებმა მხოლოდ ერთ მადრას მიერგნეს. ერთი წლის დათვი სპეციალურ იარაღის საშუალებით დააძინეს ქალაქში გამოჩენილი დათვის სანახავად ასობით ადამიანი შეიძლება. გარეული ცხოველი ტყეში გაუშვეს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში სამ საათზე დაბრუნდა და გაგოლოდეთ.